რას იტყვი როგორც დედაზე? ხარ თბილი. ძალიან ყურადღებიანი. აი მე რო გაფიქრებული მაქ, იმას უკვე მიკეთებ. რას? და ხანდახან იცი ხოლმე გაწიწმად. ნუ ხე იგივე რაღაცაზე. მაგრამ ნუ ძალიან ისე კომფორტის ფარგლებში. მ. ეს იგი ყაღופיლი ხარ როგორც შობელი. მე დიდი ეს. აა, გულწრფელად რომ მითხე როგორც დედას რა მინუსი მაქვს? მინუსი ჩემი აზრით საერთოდ არ აქვს. თუ არ ჩავთვლით აი იმას რაც უკვე თქვი, რომ უცებ ეცი ხოლმე აფეთქება, ნუ გურული ის არის, მე მგონი რაღაცა გენეტიკა. მაგრამ უცებ რაღაცაზე ეცი ხოლმე. ესეთი რეაქციის მიცემა. საქართველოში როგორც წესი ბებიისა და ბაბოის სახელს აკვირდება ხოლმე. ნანი რატომ არ დამარქვე? ისე რა მართლა არ ვიცი რატომ დაკარქვე. და მე ის ხوارე წინა. არა მგონი, არა, საერთოდ. საერთოდ არ გვაქვს ეს ტრადიცია რა ოჯახში. რატო საყვარელძეებიდან მე გოგის დავარქვი, თვითონ ჩემ ქმარს ხო გოგი ერქვა და გოგიკო და ლევანი ჩემი მამამთილი სახელი ლევანი საყვარელი. გოგის ხრიდან. გოგის ხრიდან უფრო ესე არც განიხილებოდა. მე არავის იყარ, უბრალოდ ნანის მოეწონა ჩემი. ისე რომ როგორც ჩემი მოეწონა. და მე მართლა აი დედას ფიცავარ, მთელი ფეხმძიმობა ჯერ ხო ვოცნებობდი რომ გოგო უნდა გარჩენილიყო, გარჩენილიყო და არ ვიცოდით მაშინ ეს არ არისო და ეხოები და არაფერი არისო. უკვე ну ახალი რაღაცა ის იყო შემოტანილი ასე ვთქვათ ეს ეხოსკოპია და რაღაცა სირთულეები იყო მოკლედ არ ვიცოდით მაგრამ ჩემ ოცნებაში იყო რა თქმა უნდა რომ გოგო გაჩენილიყო და ამ გოგოს ოცნებაში ძიებაც იყო აი რა მოუხდება აი როგორი იჟღერებს აი ძალიან მართლა ძალიან ბევრს ვფიქრობდი და მახსოვს რომ იცი ნამიზე რატომღაც იყო და თქვათ ტატულა მაგრამ აი არ წარმომედგინა რომ ხა ან ერთი ან მეორე ბებია რაღაცა ეს არ იყო ხო ჰა შეიძლება თეორი სახელი. ხო, ნატალიკო, აი რა, მაგრამ ნამდვილად გეტყვი იმას, რომ ამაზე რომ შეჯელობდი და ვოცნებობდი, მარიკა საყვარელიძე დედა ჩემი, რომელიც მთელი შეიძლება ეს პოემები მომიყვა და აი რაღაცა როგორ ჟღერ, აი ნატალია, აი ქალბატონი ნატალია, ვიღაცა გვარებს მეუბნებოდა რომ ეს ყო ლამაზი, ესეთი ქალი იყო ცნობილი და აი მართლა ხო შთამაგონა და მომეწონა, ეს მე მომწონდა და ლამაზი, ლამაზად ჟღერდა. ხო. ასე რომ ბევრი ვიფიქრე. ნანი შენ უფრო გავხარ თუ მე? ვიზუალურად მე მგონი უფრო შენ. აა ვიზუალურად შენ არ გეყარ ნანის? არა, უფრო სასახში, უფრო მგონია რომ შენ გავხარ. აჰა. და ნანის რაღაცა ბავშვობის ფოტოებს რო უყურებთ, მგონია რომ მე ვარ. მაგრამ მე ალბათ შეიძლება არ ვიცი, სწორად დაგისვი კითხვა რომ გევარ ეს ვიზუალურად თუ აი საერთოდ. მე მგონია რომ შენ საერთოდ არ გავხარ. აა მე უფრო არ მოწონს ხოლმე ამას რომ ვამბობ, მაგრამ ნუ აუ რა ქნა ჯიუტია და ექსი ჯიუტა მგონია რომ შენ გა საერთო ხო და იმიტომ უფრო მეტად ხანდახან ვერ გებ ხოლმე და შენ მგონია რომ საერთოდ არაფერი საერთო არა გაქვს ხასიათის თვალსაზრისით ერთ-ერთი რაღაცნაირად მე გარ მაქვს ხასიათში მე რომ ვთქვით რომ თქვენ მოგბაძოთ იცი რაში რაღაცნაირად მშვიდები ხართ აი ცხოვრების სირთულეების მიმართ ძალიან ისეთები ხართ, მშვიდები და წყნარად უყურებთ ბევრ პრობლემას. ძალიან კარგი. ჩემი ბავშვობა როგორ გახსენდება? ხშირად გაწვალებდი ხოლმე ბავშვობაში ჩემი ჩადენილი ამბებიდან, რომელი გახსენდება ყველაზე ცუდად. ესეთი ბავშვობა მახსენდება შენი ყველა ეპიზოდი და ყველაფერი რაღაცა განსაკუთრებულად და გადასარევად და აი ყველაფერი მომწონდა. შენი სიჯიუტეც ქონდა საშინელი ხასიათი, რომელიც სხვა ბავშვებზე რატომღაც იგრძნობოდა და ჩხუბობდა და კბენდა და რაღაცა ცუდად იქცეოდა და ყველაფერს ყრიდი, რაც კი რამე ქონდა ლამაზი.
ეხა შენმა შვილმა დაგვილეცა და შენ პატარა ბავშვობაში შენს კარგად აი ესე პირდაპირ ეზოში ყრიდა და ჩემ მეუღლე მეუბნებოდა ხოლმე რომ კაცო რატო უდებთ ამათ ასე დაგება აგეტანა მაგრამ ეს ჩვენ ესთეტები რომლებიც სახში გვინდოდა რომ ყველაფერი მაინც ისე ყოფილიყო და ლამაზი ჭიქები და რაღაცა ყოფილიყო ლარნაკიც ისე იმ ადგილას ასე რომ ვემსხვერპლეთ ჩემ ბავშვობას გიფიქრეოდეს მე რომ არ ყოფილიყავი მომღერლების ოჯახში დაბადებული რა პროფესიას აერჩევდი არა, არ მიფიქრია. Ну, რაღაცა მომენტებში მიფიქრია, გიждები რა ტომოც სტომატოლოგი. მართლა? ეს რაღაცა ხელობა. მარა, ну, ეხა ესე რომ მიფიქრა, არ ვიცი, ალბათ რასაც მოინდომებ ადამიანი მგონია რომ ყველაფერს გააკეთებ, მაგრამ მეორეა ისე ძალიან გეყარება თუ არა ის საქმე, რომ ამას სიამოვნება მოგიტანოს და ბოლო-ბოლო რაღაცა გზას დავადგებოდი ალბათ. აი ერთ-ერთი და ზუსტად რაც ვიცი რომ აი უსაქმური რაღაცნაირი არ ვიქნებოდი რა. არა, ხალხმოთ აქ გეკითხები პროფესიასთან და აი მუსიკოსი იქნებოდი, ჩვენ რო არ ყოფილიყავთ მუსიკოსი. გუშინ საუბრობდი ზუსტად მე და დათუნა დაშვილი. აი მე რო თქვა რაღაც ასაკში მე თქვა რომ აღარ მინდა დაყრა და თქვენც რო დაგეჯერებინათ ახლა ხალხი მიდგომებია რომ არ უნდა დააძალო ბავშვს, რაც უნდა მანის უნდა აირჩიოს, რაღაცა, აი თქვენ რო თქვა დაგეჯერებინათ ჩემთვის და მე რომ მე რო აღარ მინდა და აი დღეს არც წარმოდგენაც არ მაქვს, საერთოდ სად ვიქნებოდი. როგორ რეაგირებდი ახალგაზრდობაში კრიტიკაზე? გაგიგია მაგალითად თორე შენზე ჭორი, რომელიც ძალიან გაგაბრაზა. ისე რა ახალგაზრდაში არაფერზე არ ბრაზდებოდი, საერთოდ არ მქონდა რეაქცია. ცოტა ვერ მართლა ძალიან უცნაური დამოკიდებულება მქონდა და ჩემ თავთანაც მქონდა, იცი როგორ, მეგონა რომ რაღაც უფრო ბევრს, აი უყვარდი, ცუც არ ლაპარაკობდნენ. ესე იგი, მთელი ჩემი, ნუ როგორ გითხრათ, 30 წლამდე ნამდვილად ვიყავი რაღაცა ძალიან ესეთი კმაყოფილი ცხოვრებითაც და ადვილად ვეგუები რაღაცას, ადვილად ვეგუები ცუცაც და კარგსაც. ესე იგი რაღაცნაირად ადაპტაცია მაქვს რა, მოწყობილი ვარ ისე რომ, მაგრამ რა თქმა უნდა ჩემში რაღაცნაირად არ მსიამოვნებდა. შენ ერთხელ თქვი რომ მეუღლე გიყვარს ყველაზე მეტად და მასთან ერთად რომ ყოფილიყავი, ბევრ ადამიანს ატკინე გული. ამ ამბავს დღემდე განიცდი? რა თქმა უნდა. გულის ტკენა არასოდეს არ მიხარია, არავის იმით უმეტეს, როცა ეს რაღაც გამიზნულად არა გაქვს, არც დაგეგმილი და არც. ხო, ხა ეს ისო ხარია. ხო. ასე რომ რა თქმა უნდა. ჩემი ჯერია. თუ გიფიქრია რომ შეიძლება ახლა შეგიყვარდეს, მზად ხარ კიდევ ერთხელ განიცადო ეს გრძნობა? მე სულ მზად ვარ. არა, შენ სულ შეყვარებული ვარ. ხო, სულ არა, სულ შეყვარებული არა ვარ, მე მზად ვარ. ეს პასუხი რო თქვა, მე სულ შეყვარებული. არა, სულ შეყვარებული არა ვარ, მაგრამ სულ იმ იცი ეს არის ალბათ ჯერჯერობით ვფიქრობ რომ ჯერჯერობით კი არა, მაინც ახალგაზრდული საგაკ რო გონია რომ ყველაფერი წინ გაქვს და ეს თუ არა გაქვს მე უკვე ძალიან ცუდი, იმიტომ რომ აღარა გაქვს ინტერესი როგორ გამოიყურებოდე, რა გააკეთო. რა თქმა უნდა ეს ხარი რაღაცა შინაგანი, თუ გინდა როგორ გითხრა, ოცნებები რაღაცა, რომლებიც ალბათ არ ვიცი ახდება თუ არა, მაგრამ ეს უშვებ და როცა დაუშვებ, იქ შეიძლება რაღაცა და კიდე ის რა მინდა გითხრა, რატომღაც ჩვენთან არის ეს რაღაცა, რომ აუ ასაკი იქ უკვე ბებერი ხარ და აღარ შეიძლება ეს რაღაცა. არა, ევროპაში რო ყურებ 70 წელიწადებით ერთად არის მე. არა, იცი უკვე გრადაციებია, იცი ახალგაზრდობაში არის ეს რაღაცა ფეთქებული და ხო რაღაცა შეყვარებულობა ის და ეს ხო ვერ შეადარებ რაღაც ასაკს. თან ყველაფერი არის თავის დროზე. დრო კი არა აქვს, როგორ გითხრა, პერიოდები აქვს ყველას, რომელიც ის განსაზღვრავს შენ ემოციებს. და ეხა უკვე ძალიან სიბერეში ემოციები ძალიან უკვე ცოტა არის და ვეღარ ფლობენ, აბა რა არის? ხო, ნელდება. ნელდება, ხო? ნელდება, მაგრამ ღრმავდება მეგობრობა, ღრმავდება აი სხვა გადაფასებები ხდება და
ძალიან მინდა გითხრათ ერთი ამბავი, რომელიც გავიგე, რომ მიშელ ლეგრანმა, ვიცი რომ როდის მოიყვანა, ცოლი 80 წლის რო იყო. 70 წლის ქალბატონი თუ შეიძლება 75-ის და თქვა რომ ქორწილი გადავიხადოთო და ამას ხსნიდა რომ რა ყველაზე რა რა გადასარევი ქორწილი ქონდა, იმიტომ რომ ზუსტად იცი მინდა პატიჟო თურმე. აი ყველაზე ვინც გიყვარს, უკვე ამას აქვს ხომ აქვს რაღაც ისე რომ აი დაფერცხავ, გაფერცხავ კი არა, აი ყველა ნუ ხთები ვინ არის შენი ახლობელი და მარტივდება და თქვა რომ ესეთი გადასა ყველაზე ძალიან მაგარი ყოფილა ქორწილი 80 წლის ასაკში. ხო, აი ხო ხედა, იმიტომ მოვაყოლე ამ ხელ ამბავი. როგორ ფიქრობ, რა უნდა ვქნათ იმისთვის, რომ ნანის ასაკში ჩვენც ასე კარგად გამოვიყურებოდეთ? უნდა მოვინდომოთ ძალიან. და ეცი რას ვფიქრობ, არ არის ეს აი მანდა მაინც, ну генетика როგორ არ არის, ხო? ჩვენ ვფიქრობ, რომ მე მაინც генетиკურად, თქვათ, არ უნდა გასუქდეთ, უნდა ცოტა ვჭამოთ, უნდა მივხედოთ თავს, ეს ცალკე თემა, მაგრამ შინაგანაც ვფიქრობ, რომ ნანის დიდი დამსახურება რომ არის ასეთი, რომ ნანი არის ესეთი, არის მისი გულწრფელობა და სიკეთე და კეთილგანწყობა. და მე მართლა მინდა რომ აი ეს თვისებები მივიღო კი არა, გადავიღო და გავაგრძელო, ესე ვთქვათ, აი ისიკეთე ძალით, ეხა ხო ვერაფერს ვერ იზამ, მაგრამ აი ეს ტენდენცია და ეს აი ეს სურვილი მინდა და ამ ეს თუ ძალიან გინდა შენ და გარემო შენი ოჯახის, რომელიც არასდროს არავიზე აი აი რაღაცა სიკეთით უნდა იყო განწყობილი და ეს ახალგაზრდობას გმატებს, თვალებში სიბჭრიალეს გმატებს, სიკეთე დაკვირვებული რა ონ ამ ბოლო დროს აი ამ რაღაც უფრო 30 წლის რაც შევიდა მის მერე დავაკვირდი რომ ნანისგან აი თუ გახსოვს მითხარ რამესი როდეს შეშინებია აი რო ეშინიათ ხოლმე ფისი. რაღა არ აქვს მშვენივრი. აი არაფრის ფობიები არ აქვს საერთოდ ნანის. არს მომავლის შეში აქვს. ხო. როგორ არ აქვს, შეიძლება შიგნით აქვს, მაგრამ ამას ისე გაჩვენებს, რომ ეს რაღაცა ჩეულა მიუყვეთ. ეს ბებიეჩემს ჰქონდა. აი ეს საოცარი დიდი დიდი რა, ანუ აი სიძლიერე ჰქონდა ქალს, რომელიც გეუბნებოდა რომ უგეშინი, რომ მე რო დავრჩი მარტო ბავშვებთან ერთად დედაჩემმა, აი ესე იჩნენ და რა ვქნათ ბავშვები, რა უყოთ, როგორ გავზარდოთ რა და ბებიჩა არაუშავს, აი დედა როგორ შეხედავს და რა სიტუაციაშიც და სიკეთეში გავზრდით, ეს ბავშვებიც ესეთები გაიზრდებიან და მერთო დიდი მადლობა რომ ჩემმა შვილებმა გამიმართლეს, ხო, იმიტომ რომ შეიძლება ბუნებითაც ჩემი მეუღლე არაჩვეულებრივი ადამიანი იყო და ჩემი და გოგის ესეთი ბუნებამაც ალბათ ხელი შეუწყო ჩემი შვილები, ბიჭები, რომ ესეთები წნარები, მშვიდები, წესიერები გაიზარდნენ. ბოლო რამდენიმე დღე ლუტაცია გვანებია. დღესაც ლუტაციამ საჩუქრები გამოგვიგზავნა. ეს შენ? აი მე ეს შე. ლუტეციას დიდი მადლობა. რა ხან ახალი წელი მოდის. საჩუქრების დროა. ესე იგი hot sale-მა გადაწყვიტა რომ შენ დაგასვენო სასტუმრო მელისში ორი ღამით. ვაუ! ბაკურიანში. ოო, და кайია. აღონ უნდა მიპასუხო ერთ კითხვაზე. აბა თუ იცი რა არის hot sale-ის სლოგანი? თაზე გოჭვიანოვი. ხოჭა! აჰა, მაშინ შენ ბაკურიანში. ბაკა! მე არაფერი არ მეკუთვნის ბაკურიანში. იმისათვის, რომ შენ წახვიდე ბაკურიანში, მე უნდა შეგეკითხვე ხე შენ, რამდენი ფერისგან შედგება ლოგო hot sale-ის? აა, მე მგონი 7 ფერი. აშა, შენ დაიცაურე. 4 კაცი მიძინა არჩია წავედი. აი, დენი ვარცაში წავიდეთ ყველა. ა დიდი მადლობა hot sale-ს და დიდი მადლობა ლუტეციას. hot sale-ს დიდი მადლობა. ადიო ფორტუნას.